მაინკრაფტი, მაგრამ ყოველ თქვენ გამოწერაზე მე ვდიდდები, ხოლო ყოველ თქვენ ლაიქზე მე ვპატარავდები. კარგი, დავიწყე ეს ჩელენჯი და სანამ რამე უცნაური მოხდა, მოდი უბრალოდ რკინის გოლემს მოვკლავ. ვა, უკვე ვიღაცამ დაალაიქა ვიდეო და დავპატარავდი. ისე კიდე კაი ძალიან პატარა არ გამხატა, თორე რკინის გოლემს ვეღარ მივწდებოდი. ვაიმე, ეხლა მართლა ვეღარ ვწდები აირონ გოლემს. კარგი, მაშინ რადგან პატარა ვარ, ვილიჯის სახლში შევალ. და მაინც და მაინც ეხლა გავხდი დიდი. კარგი, მოდი უბრალოდ ბლოკებს მოვტეხავ ვილიჯის სახლის და იმედია ღირდა ამის მოტეხვა და კარგი ლუთი დამხვდება სკიურში და ეხლა დამავპატარავდით მაინც და მაინც. და ამდენი ვიწვალე ხუთი ვაშლისთვის და ორი კარტოფილისთვის, რა მაგარია. და სახლიდან რომ გამოვედი უკვე გავდიდდი და აბა ვნახოთ თუ მოვკლავ რკინის გოლემს ერთი დარტყმით და საწყალი რკინის გოლემი. კარგი, სანამ ძალიან დიდი ვარ, მანამდე მოვძებნი ახალ ვილიჯს. და ორი ბლოკი გადავდგი და უკვე უდაბნოში ვარ. ოპა, მოშორები დავინახე პირამიდები და აბა ვნახოთ შიგნით რა ლუთი იდება. მოიცა, როგორ შევეტევი ეხლა ამ პირამიდაში? აუ, მიდი ვიღაცამ დამაპატარავეთ უცებ, დაალაიქეთ ვიდეო და დავპატარავდები. და ოპა, რა პატარა, მოიცა, ისეთი პატარა გამხადეთ, რომ ერთ ბლოკზე ვეღარ ხვდები. ვაიმე, კიდე პატარა გამხადეთ. ისეთი პატარა ვარ, რომ ბლოკებში ვხედავ, რა მაგარია. მე მგონი მომიწევს ბლოკების მოტეხვა და მასე მისვლა სკივრებთან. და მივედი სკივრებთან და იმედია ეს ყველაფერი ღირდა. კაი, პირველი ჩესტი ოქროს ვაშლი, ავიღებ ოქროს ვაშლს. მეორე ჩესტიც ოქროს ვაშლი და აბა მესამე ჩესტი ვნახოთ. ვაიმე, რატო აუ, ვიღაცამ გამომიწერა და გავდიდდი.